ინფრასტრუქტურის სამინისტრო ადგილობრივი თვითმმართველობის მოხელეთა უწყვეტი სწავლების სისტემას იწყებს. თვითმმართველობის თანამშრომლები გადამზადდებიან და სხვადასხვა პროგრამაში ჩაერთვებიან. სწავლების სისტემაში მონაწილეობის შემდეგ მუნიციპალიტეტების თანამშრომლებს მუშაობა უფრო გაუმარტივდებათ. ეს არ უნდა იყოს ცენტრალიზებული სისტემა, უნდა იყოს ჩართული ბევრი სასწავლო ორგანიზაცია თუ დაწესებულება და მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ ძალიან ხშირად როცა დეცენტრალიზაციაზე საუბრობენ, არის ხოლმე კონტრარგუმენტები, რომ არ არის სათანადო კვალიფიკაცია მუნიციპალიტეტებში. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს უნდა გახდეს არა მიზეზი იმის, რომ დეცენტრალიზაცია შევაშეროთ, არამედ პირიქით ჩვენ უნდა გავზარდოთ კვალიფიკაცია მუნიციპალურ დონეზე. უწყვეტი სწავლების სისტემის დანერგვა არის მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი ამ მიმართულებით. ვფიქრობთ, კარგი იქნება თუ კი მოხდება სისტემის სხვადასხვა ასპექტის დანერგვა ცენტრალური ხელისუფლების დონეზეც. მაგალითად, ისეთი კომპონენტების, როგორებიცაა ტრენინგ საჭიროებების შეფასება და კონკრეტული გარემო შექმნა სერვისის მომწოდებლებისთვის.